მოგესალმებით, დიდი ძიძე. რადიო თავის უფლება გიორგი შაქარაშვილის საქმის ოქროს მოწმის გუკა ამირხანაშვილის ბოლო ჩვენებას აქვეყნებს, რომელიც სავარაუდოდ ხუთი პირისათვის ბრალის დამძიმების საფუძველი გახდა. მათ მიერ მოპოვებულ ექსკლუზიურ დოკუმენტში ამირხანაშვილი 19 ივნისის ღამეს დეტალურად იხსენებს ოქროს მოწმე ტოიოტა ქამრიში გამართული დიალოგის დეტალებზე საუბრობს. არჩილ გაგნიძემ რამდენჯერმე მკითხა, თუ საიდან იცოდა გიორგი შაქარაშვილმა ასეთი სწრაფი სირბილი, რომელზეც მე ვუთხარი, რომ მეც და გიორგი შაქარაშვილიც ბავშვობიდან ვიყავით ფეხბურთელები. რაზეც ასევე მკითხა, როგორ მაგრადაც დარბიხართ, ისე მაგრად თუ იცით ცურვაო. აღნიშნული შეკითხვისათვის მაშინ ყურადღება არ მიმიქცევია. იმ მომენტში ვერაფერთან დავაკავშირე, რადგან ვიყავი აღელვებული და ნერვიულობდი ჩემ მეგობარ გიორგი შაქარაშვილზე. ასევე მგზავრობისას, როგორც მახსოვს, უკან მჯდომმა ერთ-ერთმა პირმა ახსენა შემდეგი შინაარსის სიტყვები, რომ დავადეთ უკვე დამკაში იქნება გასულიო. ვის გულისხმობდა, ის არ ვიცი, ნათქვამია ჩვენებაში, რომელსაც რადიო თავისუფლება ავრცელებს. საქმეში ბრალდებული ერთ-ერთი არასრულწლოვნის მამა კი ამბობს, რომ ის კონტრზორვაში მუშაობდა და გამოძიება მის ყოფილ თანამშრომლებთან ერთად დაიწყო. ზოხოს მამის თქმით, მან მისთვის სანდო პირი გუკა ამირხანაშვილის საცხოვრებელ სახლთან მიაგზავნა, რომელიც ამირხანაშვილის მეგობრებს დაუმეგობრდა და მნიშვნელოვანი ინფორმაცია მოიპოვა, რომელსაც ძალიან მალე გაასაჯაროვებს. კონტრდაზვერვაში მუშაობდი, იუსტიციის სახლში მუშაობდი, დივერსიულ ჯგუფში მუშაობდი, სხვადასხვა სტრუქტურიდან ყველგან ყავს ხალხი, დავადგინე, ამირხანაშვილი და შაქარაშვილი იყვნენ ერთად დამალული შენობის უკან, სადაც გარდაიცვალა იმ ადგილას იმალებოდნენ ზუსტად. სიცრუის დეტექტორზე თქვას, რომ არ დაუნახია, როგორ გარდაიცვალა შაქარაშვილი, აცხადებს ზოხოს მამა. აღსანიშნავია ისიც, რომ საქმეში ახალი მტკიცებულება. საქმის ოქროს მოწმის გურამ ამირხანაშვილის ტელეფონი და საიდუმლო მიმოწერა. წყაროს თქმით, ამირხანაშვილის ტელეფონი გამომძიებლებმა მისცეს და გასაიდუმლოებული მიმოწერისათვის იყენებდნენ. მიმოწერაში გამომძიებელი მიუთითებს, თუ რა უნდა თქვას ამირხანაშვილმა, თუ თავისუფლება უნდა. ყველაფერი კარგად დაიზაპირე, ისე რომ რომც გაგაღვიძონ ხაბასხუბით მოყვე, წერია მიმოწერაში. ის ასევე არასრულწლოვნის მამაზე წყვება. არაუშავს, არასრულწლოვნის მამას მე მივხედავ, შენ წადი ჟურნალისტებთან და ჯერ მოურჩეთ ეს საქმე, მერე რაც გინდა ის გააკეთე, თორემ შეცდომას თუ დაუშვებ, მომიწევს შენი დაჭერა, წერს გამომძიებელი ამირხანაშვილს. დღეისათვის სულ ეს იყო. გამოიწერე და არხირათა არ გამოტოვოთ მომდევნო ვიდეოები. დალაიქეთ და გააზიარეთ.